აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში, აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ფარგლებში, შესაძამლი პრეპარატისა და ფუტკრის დაცვის მიზნით შემუშავებული სახელმძღვანელო პრინციპები განიხილეს. შესაბამისი ღონისძიებები ფერმერებთან თანამშრომლობით კოორდინირებულად დაიგეგმება. მეფუტკრეებს რეგისტრაციის გავლა საკოორდინაციო მართვის ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე farosana.gz-ზე შეეძლებათ. მეწარმეები დეტალურ ინფორმაციას წამლობის დაწყებისა და განხორციელების ვადებზე SMS შეტყობინების სახით მიიღებენ. ეს ჩვენ გვიკეთებენ პრეზენტაციას, სამომავლოდ ჩვენ მოვახდენთ მის ინტეგრირებას აჭარის რეგიონში, რაც მოგცემს საშუალებას უფრო მეტად ხილვადი იყოს ის პრობლემები და საკითხები, რაც გვაქვს სოფლის მეურნეობაში და უფრო მეტად წარმატებული გავხადოთ ფერმერების საქმიანობა. ჩვენ განვიხილეთ არაერთი მიმართულება, თუ როგორ მოხდეს ფერმერთა ცნობიერების და განათლების ამაღლება, თუ როგორ უნდა მოხდეს უშუალოდ სოფლების დონეზე ექსტენსიის პროგრამების განხორციელება და რაც მთავარია, რომ ყველა ის პრობლემა, რომელიც აქ ფერმერებს მოგვარებული იყოს სწრაფად და ეფექტურად. ჩვენ ასევე ვქონდა შეხვედრა მეფუტკრეებთან, სადაც დეტალურად გავაცანით მეფუტკრეებს იმ ღონისძიებების შესახებ და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევთანხმდით ურთიერთ თანამშრომლობაზე, რომ ერთად დაიგეგმება ღონისძიებები და მეფუტკრეებს ექნება დეტალური ინფორმაცია, თუ რა ღონისძიებებს ატარებს მართვის ცენტრი.